შეიძლება თუ არა 13 წლამდე ბავშვმა იმარხოს. 13 წლამდე ბავშვმა რომ იმარხოს შეიძლება. ამაში აკრძალული არ არის. მაგრამ არ არის მისთვის სავალდებულო და შეუძლია მან დაიწყოს მარხვა და დღის გარკვეულ პერიოდში გატეხოს. იმიტომ რომ მასზე ფარზი არ არის. ამით ის შეეჩვევა, საერთოდ აკრძალვა კი არა. დაიწყოს მარხვა, თუ ვერ უძლებს საღამომდე გატეხოს, იმიტომ რომ მასზე ფარზი არ არის, ვალდებულება არ არის. ამით მიეჩვევა და როდესაც უკვე გადასცდება 12 წელს, ამის შემდეგ მას უკვე გარკვეული ცოდნა და გამოცდილება ექნება მარხვასთან დაკავშირებით და მარხვას შეძლებს. გადმოცემული არის საჰაბეების მეუღლეებისგან, რომ ჩვენ ბავშვებს შუა დღემდე, დღის ნახევრამდე ვამარხვებდით და სხვადასხვა სათამაშოებით ვიქცევდით, რომ ცოტა უფრო მეტი გაეძლეს. აქედან შეგვიძლიათ მაგალითი ავიღოთ..